ჩვენი სტუმარი არის ირაკლი კუპრაძე, ლელოს გენერალური მდივანი. ირაკლი, მოგესალმები, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. დღეს კიდევ ერთხელ მოხდა, უბრალოდ დამტკიცდა, რომ გენერალური მდივანი იქნები შენ. შესაბამისად, ამასაც გილოცავ, 2024 წლის დადგომასაც გილოცავ, არ მქონია ამის შესაძლებლობა და ცხადია, მინდა ვისაუბროთ იმ პოლიტიკურ ვითარებაზე, თქვენი პარტიის გეგმებზე, რა რეალობის წინაშეც ვართ დღესდღეობით. Როგორც დღეს მოვისმინე ბრიფინგი ჰქონდათ ლელოს ლიდერებს, შიდა პარტიული ცვლილებები და რაღაც სამზადისი უკვე დასრულებულია, ანუ რაღაც ბრძოლის ახალ ეტაპზე, სტრატეგიაზე გადადიხართ, საარჩევნო ბრძოლა იგულისხმება სავარაუდოდ ამ ყველაფერში. მოდი აი ამაზე ვილაპარაკოთ სწორად. ბევრი მოლოდინი არის, ეს გადაჯგუფებები ჯერ კიდევ არ დასრულებულა. მე მოვისმინე დღეს ისიც, რომ ნიკა მელიასთან, ის რაც მანამდე მამუკახაზა რაძისგან მქონდა მოსმენილი, დღეს პრინციპში ამაზე ძალიან კონკრეტული პასუხი მოვისმინეთ, რომ ნიკა მელიასთან არანა ერი მოლაპარაკებები არ მიმდინარეობს. დღეს კიდევ ერთი განაცხადი გააკეთა ნიკა გვარამიამ ამჯერად სოციალურ ქსელში, ძალიან საინტერესო იყო, სხვათა შორის არ ვიცი გაეცანი თუ არა მისი განაცხადი, სადაც ის წერ რომ მე ვარ ფართო გაერთიანების მომხრე, გამარჯვებისთვის ბრძოლას გულისხმობს 5%-იანი ბარიელის დაძლევა, 10-კაციანი ან 20-კაციანი საპარლამენტო ფრაქცია. ეს უინტერესოა, მზად ვარ ყველანაირი დათმობისთვის, ერთობის მისაღწევად, მათ შორის სამხრივი დათმობებისთვისაც, სხვას თუ კომპრომისთვის სებისთვის, გამბედაობა, კეთილგონიერება და პირადზე მაღლა საერთო ინტერესის დაყენების პრობლემა აქვს. მე მაინტერესებს ცვლილებები და სიახლეები. რას იტყვით თქვენ აი ამ ყველაფერზე? თქვენ რა გაინტერესებთ და რას და როგორ აპირებთ და ვისთან ერთად? მოგესალმებით, მოგესალმები თქვენს მაყურებელს. მნიშვნელოვანი და მძიმე წელი გველოდება წინ, გარდამტეხი წელი, სადაც ქვეყანა უნდა გამოვიდეს გამარჯვებული. ქვეყანა და ქართული ხალხი და დარწმუნებულიო, რომ ეს შესაძლებელია სწორი პოლიტიკის კეთების პირობებში. რა არის ახლა სწორი პოლიტიკა და რაზე მიუთითებთ ჩვენ შემთხვევაში? ეს ალბათ ის არის სწორი. კი, მგონია რომ განსაკუთრებულად სწორი პოლიტიკა არის ის, რომ ჩვენ ვისაუბროთ ხალხის ძირითად პრობლემებზე და საკითხებზე, რაც არის და ბოლო პერიოდში წინ წამოწეული 1000-ლარიანი პენსიის საკითხი, რუსული ექსპანსიის წინააღმდეგ ბრძოლის საკითხი, მეგაპროექტების მნიშვნელობის დაბრუნება, ჩავარდნილი ანაკლიის პორტი, რომელმაც ქართულმა უცნებამ ჩააგდო, ახალგაზრდების შენარჩუნება, სამუშაო ადგილები, ანაზღაურებადი სტაჟირების შექმნა, კონკრეტული წინადადებები, რაც ლელომ გააჟა. ეს არის ძირითადი საკითხი. მე მგონია, რომ ლელო განსაკუთრებულად სწორად ბოლო პერიოდში მუშაობს, ადრე ბევრი ხარვეზებიც ჰქონდა, ესეც უწრფოდ უნდა ვთქვა, იმიტომ რომ სხვადასხვა პოლიტიკურ დღესწესრიგში ჭამდა ხოლმე ძირითად საკითხებს, რაც საზოგადოებას აინტერესებს. ეს ერთი მიმართულება და მნიშვნელოვანია, რომ ამ საკითხებზე ყოველდღურად ლაპარაკობდეთ და მათ შორის ვეძებოთ მოკავშირეები ისევ ამ საკითხების გარშემო. იმიტომ რომ მომდენო ხელისუფალი პარტიებში, ოპოზიციურ პარტიებში თუ სამოქალაქო საზოგადოებაში, მათ შორის პოლიტიკურ პარტიებში და მათ შორის პოლიტიკურ აქტორებს გულისხმობთ, კულტურის სფეროდან დაწყებული, დამთავრებული მათ შორის სპორტით, იმიტომ რომ თანამოაზრეები ამ იდეების განხორციელებაში ჩვენ გვჭირდება და გვჭირდება რა თქმა უნდა პირველ რიგში პოლიტიკურ სპექტში და მოქალაქეებში. ეს ორი მნიშვნელოვანი ფაქტორია. ვინ შეიძლება ესეთ მოკავშირე იყოს? შესაძლებელია იდეური თემატური მოკავშირე ამ საკითხების განხორციელების გარშემო იყოს ნებისმიერი პროდასალური პოლიტიკური პარტია, რომელსაც მისცემს მანდატს საქართველოს მოსახლეობა 2024 წლის 26 ოქტომბრის არჩევნებში. ფიქრობს თუ არა ლელო რაიმე ტიპის პოლიტიკურ ერთობას რომელიმე პოლიტიკურ აქტორთან უახლოეს მომავალში? არა, ამაზე არც მსჯელობა არ ყოფილა. არა, თვლით რომ ადრეა საერთოდ ამაზე ფიქრიც და საუბარიც. თუმცა ამას არ გამორიცხავთ და უშოთ უფრო როდესაც მიუახლოვდებით არჩევნებს? ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ჩვენ ვეყრდნობით მოქალაქეების დაკვეთას. მოქალაქეების დაკვეთას როგორ ხვდებით? ის კი არა რომ ქუჩაში შეხვედრებზე მოსახლეობასთან სიარულის დროს 1-2 მოქალაქე რას გვეტყვის, ამას კი არ იმუშავებით, ვაჯამებთ ერთობლივ, კვლევებს ვატარებთ. მოდი გულწრფელები ვიყოთ. ვატარებთ სოციოლოგიურ კვლევებს,
მთელი საქართველოს მასშტაბით და საქართველოს მოსახლეობის განწყობას ვაკვირდებით და შემდეგ ვცდილობთ რომ მოსახლეობის დაკვეთა ავსახოთ პოლიტიკაში. მათ შორის ის პროექტები, რომლებიც ჩვენი ღირებულებით არის ამის ასახვა, 1000-ლარიანი პენსია და ყველა ის რაც აუცილებლობები, ეს არის ის აუცილებლობები, რომლებზეც ჩვენ საუბრობთ და მათ შორის ღირებულებითი სისტემის ნაწილია, იმიტომ რომ როცა თქვათ 1000-ლარიან პენსიაზე ვსაუბრობთ, პრიორიტეტების განსაზღვრა რო რა შავი ჯიპები, რომლითაც ჩინოვნიკები დაგრიალებენ იქეთაკეთ და 700 მილიონის ღირებულების არის, 700 მილიონის ღირებულების არის, წარმოიდგინეთ თუ ეს თანხა მიმართული მაგალითად ყველაზე დაუცველი მოქალაქეების კეთილდღეობისკენ, ღირსეული სიბერისკენ და ხო პრიორიტეტების გადალაგების ამბავია, რომელიც ამ ქვეყანამ ერთხელ და სამუდამოდ უნდა გადაალაგოს. სწორად ირაკლი, თუმცა არის თუ არა ეს გამარჯვების საწინდარი, ანუ როდესაც ამბობთ რომ ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში და ძალიან დიდხანს არ ვაპირებთ არანაირ პოლიტიკურ ალიანსში არავისთან შესვლას და დაჯგუფებას, ნიშნავს თუ არა რომ ლელო ბოლომდე ამ გზით ივლის და გააქვთ ის ამბიცია რომ იმდენ ხმას მოიპოვებთ, არა მარტო ბარიერს გადალახავთ, არამედ შეძლებთ რომ რაღაც უფრო სერიოზულ მოთამაშეთ იქცეთ, თუ უბრალოდ დაელოდებით მოვლენათა განვითარებას? მიზანი რა არის ამ შემთხვევაში ლელოსი, ბარიერის გადალახვა თუ ხელისუფლების შეცვლა? მე რამდენთაც ვიცი ხელისუფლების შეცვლა ცალსახა, ხელისუფლების შეცვლის გარეშე ნებისმიერი თანამონაწილეობას პოლიტიკურ პროცესში აზრი ეკარგება, იმიტომ რომ ამ ქვეყანას სწრაფად ჭირდება ცვლილებები, სწრაფად ჭირდება ევროკავშირისკენ სვლა, რაც ქართული ოცნების პირობებში, რომელიც კრემლის ინტერესებს ემსახურება, ვერ განხორციელდება, ვერ და ოლიგარქიზაცია ვერ განხორციელდება. ეხლა ევროპარლამენტის ტრიბუნა, როცა გეუბნებიან, რომ ევრო ინტეგრაციისთვის აუცილებელია დეოლიგარქიზაცია, გეუბნებიან, გიმართულავენ როგორც სულელ პატარა ბავშვს, ესე დაუმარცვლეს ქართულ ოცნებას და უთხეს, რომ დეოლიგარქიზაცია გულისხმობს დეივანიშვილიზაციას. ეს არის პირიქით უყურებენ ამ პროცესს. ანუ შეუძლებელი, ამიტომ ხელისუფლების ცვლილება სწრაფად გჭირდება, ამიტომ არა აქვს აზრი თუნდაც საკუთარი თავის გაძლიერებას ხელისუფლების ცვლილების გარეშე. ეს ერთი თანხმდება. ხელისუფლების ცვლილება არა, მარტო არა, მარტო არა, ჩვენ არ ვართ ის რაღაცა თავხედი, პირველში ადამიანები არ ვართ ესე და შემდეგ პოლიტიკური პარტია, რომელიც ამბობს რომ აი მე ვარ და ჩემი ნაბადი. არა, ეს ხელისუფლების ცვლილება იქნება შემადგენელი ნაწილი ბევრი სხვა პოლიტიკური აქტორისა, იმიტომ რომ კოალიციურ უმრავლესობას ველოდებით, ხო? ეს ყველა კვლევით ჩანს. ყველა კვლევა მიუთითებს, რომ მომდევნო ხელისუფლება იქნება კოალიციური და პროდასალური. ეს იმედი საზოგადოებაში არსებობს. ეს პირადად თქვენი პარტია იმისთვის, რომ აჩვენოთ, რომ თქვენ აი ამ კოალიციური მართლობისა და თანამშრომლობისთვის ხართ მზად. აი ეხლა დღეს ამას ასხებს თუ არა ლელო და როგორ? მათ შორის ლელო და ოპოზიციაც, ის შემთხვევა, როცა ოპოზიციის განზოგადებას ვემხრობი. კი, კი, ორივეს. გინდათ ოპოზიციაზეც გააკეთეთ. ორივეს განზოგადები, იმიტომ რომ კი, ოპოზიცია ჯამურად უნდა ასხივებდეს იმის შესაძლებლობას, მიუხედავად სხვაობებისა, ჩვენ ვაკრიტიკებთ ნაციონალ მოძრაობის ამჟამინდელ ფორმაციას, მოცემულობას, მართვის სტილს, გახარიასთან ძიმე პოლიტიკური შეკითხვები გვაქვს და ასე შემდეგ. ამას გულწრფელად ვამბობ და არცულით ჩვენ ეგრეთ წოდებულ ტალღებს, რასაც ვფიქრობ თუ ამბობთ, თამამები და გაბედულები ვართ. რას გულისხმობთ ახლა კოალიციურ მართვაში და ამ შესაძლებლობაში? მაგალითად, წალენჯიხის მოდელი, რომელსაც ჩვენ ხშირად ვახსენებთ და იმიტომ კი არა რომ IT სკოლები გაიხსნა წალენჯიხაში, იმიტომ კი არა იუვენტუსი რომ დაფუძნდა და იმიტომ კი არა რომ საბჭოთა დანგრეული შენობა კულტურის ცენტრი ხდება, იმიტომ კი არა რომ თეატრი გაიხსნა წალენჯიხაში და ეს ყველაფერი რაც ჩამოთვალე მამუკა ხაზარაძის ქველმოქმედების ნაწილია მხოლოდ, ხო? ამიტომ კი არა, იმიტომ რომ წალენჯიხამ დადო მნიშვნელოვანი პრეცედენტი კოალიციური თანამშრომლობის. იქ ხო ერთმანეთგან სრულიად განსხვავებული პარტიებია. უმრავლესობა წალენჯიხაში შექმნა ლელომ, გახარიას პარტიამ, ნაციონალურმა მოძრაობამ და მგონი კიდევ არის ერთი პარტია, ზუსტად ვერ ვიხსენებ ახლა. თქვენ 4 პარტია მეორებთ იმას, რომ არც გახარიასთან, არც ნაციონალურ მოძრაობასთან და ცხადია არც ოცნებასთან არაპირებთ არანაირ თანამშრომლობას. არა, შეხედეთ, აი მნიშვნელოვანი სხვაობა. პოლიტიკოსი, რომელიც პოლიტიკურ პროცესში მონაწილეობს, მასზე არ არის დამოკიდებული არჩევნების
შედეგად საზოგადოება რადაკვეთას განახორციელებს. ანუ თქვენ არჩევნებამდე არაპირებთ ამ პარტიებთან არანაირ ერთობას ვერ ხედავთ. თქვათ მოქალაქეებმა, რა თქმა უნდა, არჩევნებამდე არანაირი კონკრეტულად ნაცნობთან და გახარიებთან ნაციონალ მოძრაობასთან გიმზახარებთ ქართულოცნებასთან რაზე საუბრობთ ჩვენ? საუბრობთ რაზე? მარტივად ქართულოცნებას საერთოდ რაიმე ტიპის კომუნიკაცია არის გამორიცხული, იმიტომ რომ ხელისუფლება არჩევნებამდე და არჩევნების შემდეგ ინტერესებს. კი, რუსეთის ინტერესებს ემსახურება და წარმოუდგენელია ჩემთვის არჩევნების შემდეგ რაზე უნდა ველაპარაკო, თუ რომელიმე გონება გაუნათდება და გამოა გადაწყვეტილებებით, რომ არა, შევცვალეთ ეს, არ გვინდა, ვწდებოდი, გვატყუებდნენ, გვაშანტაჟებდნენ. ცოტა გვახსოვს ეგეთი 2012 წლის შემდეგ, რომელმაც თქვა, რომ რაღაც წნეხის ქვეშ ვიყავი და ამ მოცემულობაში ჩვენ რაზე ვსაუბრობთ? ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ პრო დასავლური პოლიტიკური აქტორები ჩვენც არის მნიშვნელოვანი და მათთან თანამშრომლობა შეიძლება. ეს ერთი. შემდეგ თუნდაც თქვენთვის ასეთ მიუღებელ გახარიას პარტიასთან და ნაციონალურ მოძრაობასთან საზოგადოების დაკვეთა და საზოგადოების თანამშრომლობა არჩევნებში პირდაპირ განსაზღვრავს რა შედეგი დადგება. ეს შედეგი აღსასრულებლად არის სავალდებულო. როცა დგება კონკრეტული საარჩევნო შედეგი, მის აღსრულება არის მნიშვნელოვანი და წალენჯიხის кейси, ჩემი ეს არის უნიკალური кейси, რომ მოქალაქეების და მოსახლეობის ინტერესებიდან გამომდინარე, ლელო განსაკუთრებული შემადგენელი ნაწილია. მიუხედავად იმისა, რომ 80% არ დაგვიდია წალენჯიხაში მათ შორის, მაგრამ გამორჩეული წევრია. რატო? იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს კომპეტენცია, ცოდნა, ის რესურსები, რომელიც შეგვიძლია პოლიტიკაში ჩავდოთ და ქართველ ხალხის ინტერესებს მოვახმაროთ. ამიტომ ამ კუთხით იმედიანად ვუყურებთ პროცესს. ბარიერის პრობლემა არ გვიდგას, ეს ბოლო კვლევებში ცალსახად ჩანს. ერთადერთი ესეთი გამორჩეული ზრდადი პოლიტიკური პარტია ბოლო თვეების განმავლობაში ყველა კვლევაში მატება და დარწმუნებული ვარ მომდევნო კვლევებში მატება იქნება. ბევრად უფრო სწორად ვეკომუნიკაციებით ხალხს, მათ შორის ჩვენზე ვიტყვი საკუთარ თავზე, ვიდრე წარსულში. გავიგე, კარგით. ივანიშვილის ეგრეთ წოდებული შემობრუნება ხელისუფლებაში ცვლის თუ არა თქვენთვის რაიმე სტრატეგიას? ან ზოგადად ოპოზიციისთვის რაღაც ცვლილებები სტრატეგიული უნდა გამოიწვიოს თუ არა? მე ვიცი, რომ ლელოს არ უყვარს ხოლმე ზოგადად საერთო ოპოზიციური პასუხისმგებლობების აღება, ყოველთვის უსვამთ თქვენ ამას და თქვენ კონკრეტულად თაც და თქვენი სხვა წარმომადგენლებიც თქვენი პარტიის ცვლის თუ არა თქვენთვის რაიმეს სტრატეგიული თვალსაზრისით და არ ვიცი, ცვლის თუ არა ზოგადად პოლიტიკურ ველზე რაიმეს, მაშინ თუნდაც როდესაც აი სააკაშვილი და ივანიშვილი არსებობს აი ამ პოლიტიკურ ველზე. მნიშვნელოვანი რამ მოხდა? ბიძინა ივანიშვილმა საკუთარი გამოჩენით, საკუთარი განცხადებებით დაადასტურა ამ ქვეყანაში არაფორმალური მმართველობა. პირდაპირ თქვა არაფორმალური მმართველობა. მეორე, ბიძინა ივანიშვილმა პირდაპირ თქვა, რომ კორუფციაში იძირებოდა ქართული ოცნება. რისკები თუ რაღაცა შეფუთულად მოახსენა საკუთარ პარტიულ შემადგენლობას, მაგრამ რეალურად თქვა, რომ კორუფციაში ხრჩობოდა პროცესი და იყო კლანებს შორის დაპირისპირება. რისთვის? ძალაუფლებისთვის და ფულისთვის. ქართული ოცნება და მოგვევლინა, იმიტომ რომ კორუფციისგან გაათავისუფლოს ქართული ოცნება ირაკლი. არა, ეს იყო დადასტურებები, რასაც ვამბობ, დადასტურებები. მეორე მნიშვნელოვანი ფაქტორია ის, რომ ქართული ოცნების პროპაგანდა ხშირად წარმოაჩენდა, რომ კობახიძეა ცუდი, ღარიბაშვილია ცუდი, თორემ ბიძინა ივანიშვილი კარგია და სადღაც გვერდით დგას. სიმბლში ეს ერთია კორუფციასთან დაკავშირებით, სწორედ მაგ გეგმის ნაწილი. რა თქმა უნდა და ის ყველა კორუფციული სქემა, რომელიც ხშირად თქვენს ეთერში ნოდარ მელაძის შაბათ შოუში, შაბათ გაცემაში ხედავთ ხოლმე, ბიძინა ივანიშვილს უკავშირდება პერსონალურად, მის თაბორის მთას, სასტუმროებს და ასე შემდეგ. ამიტომ ეს თანამონაწილეა პროცესი და ის ვიზუალურად როცა გამოჩნდება, რაც უფრო მეც ილაპარაკებს, მეც ისულელეს სიტყვის, მეტად გაყიდის საკუთარი თავის დანაშაულებრივი ხასიათს, იმ ფრაზების არ იყოს რა უნდა ამერიკელებს შავ ზღვაში და ასე შემდეგ. ეს ფრაზები იმდენად ხადია, მეტად მოახდენს თუ არა ოცნების ელექტორატის მობილიზებას, მეტად გააძლიერებს თუ არა ქართულ ოცნებას. ყოველი არჩევნების წინ, ბოლო რამდენიმე არჩევნების განმავლობაში ბიძინა ივანიშვილს ისედაც უწევდა გამოჩენა აჭარხლებული სახით
დაწუწუნება, რომ კიდევ ერთი შანსი მოგვეცით და ეს შანსები აღარ მუშაობს ჩემი აზრით, იმიტომ რომ მას შემდეგ კიდევ უფრო აგრესიულად პრორუსული გახდა ქართული ოცნება. ბევრი რამ შეიცვალა. ჩემ გარშემო ძალიან კარგი, გულწრფელი, პატრიოტი ადამიანები, რომლებიც 2019 წელს არ ფიქრობდნენ, რომ ქართული ოცნება პრორუსული იყო. 2020 წლის არჩევნების შემდეგ, განსაკუთრებით 21-ის, როცა კანდიდატის სტატუსის პროცესში, მოპოვების პროცესში შევედით, დარწმუნდნენ, რომ ქართული ოცნება პრორუსული იყო. მეც კი გვიან ვაღიარე, რომ ქართული ოცნება რუსულად იქცეოდა. არ მომბ მარტო სტანდარტებს, კორუფციას და ასე შემდეგ. პირდაპირ საგარეო პოლიტიკა დააჯდა ზემოდან იმ ხალხს, რომელიც აქვს კრემლს და პუტინს, იმიტომ რომ ირაკლი ღარიბაშვილი შუაგულ ევროპაში ჩადიოდა უსაფრთხოების ფორუმზე და ამბობდა, რომ უკრაინის ომი არის ევროპის ბრალი და დასავლეთის ბრალი. ამ მესიჯებს აჟღერებდა. ამიტომ ბევრი რამ შეიცვალა ძალიან. რა არნერ კონსოლიდაციის შესაძლებლობა მას აღარ დარჩა, უბრალოდ უნდა ბოლომდე პოლიტიკაში ყოფნით უსაფრთხოების გარანტიები ჰქონდეს. საკუთარი თავის უსაფრთხოების გარანტიები, რომელზეც აქცენტი გაკეთდა ძალიან სწორად. მათ შორის საერთაშორისო დამკვირვებლების მხრიდან და ექსპერტების მხრიდან. რას გულისხმობ თამაში? გულისხმობ იმას, რომ რაც ითქვა ძალიან საინტერესო ჩვენი უფროსი ევროპელი კოლეგის მიერ. ოფიციალური თანამდებობა ვერ იქნება ბიძინა ივანიშვილისთვის ალიბი, რომ მას არ დაუწესდეს სანქციები. ეს განცხადება ხო ცხადია? პირდაპირ იქნა ამოცნობილი ბიძინა ივანიშვილის мотиваცია და პირდაპირ გასცეს მას ევროკავშირის უმაღლესი თანამდებობის პირმა პასუხი და უთხრა, რომ შენი ოფიციალური თანამდებობა, პარტიული თანამდებობა ვერ იქნება შენი დაცვის გარანტია სანქციებისგან. მეტყვი, სანქციები ეკუთვნის იმ ადამიანს, რომელიც იქცევა რუსულად, და რუსულა და როც მოქცევა სანქციების შეშმაშებულად არის ტერორისტული სახელმწიფოს მხარდაჭერა. ასე ვთქვათ, ჭრილიდან გამოიყვანა და ივანიშვილი, ეს არის თქვენი მოსაზრება? კი, ეს არის მთავარი არგუმენტი. და თქვენ სტრატეგიულად არაფერი არ იცნობა, გააგრძელებთ ბიძინა ივანიშვილი? ქართული ოცნება ისედაც იყო ივანიშვილი, ქართული ოცნების დანაშაულებებზე პირდაპირ აწერდა ივანიშვილი ხელს და მისი მწვანე შუქის გარეშე შეუძლებელი იყო იმ ტერორის, იმ დაკავებების, იმ სასამართლოს სისტემის რაღაც ჩალპობის ხილვა და ქმედებაში მოყვანა, რომ არა ივანიშვილის თანხმობა და იმაში პირდაპირი ჩართულობა ამ დანაშაულებებში. გასაგებია. ირაკლი, ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. მე ყოველთვის ძალიან გულშემატკივრობ ახალგაზრდა პოლიტიკოსებს და თქვენ გამორჩეული ხართ ნამდვილად. მე ეს არაზრუს დამიმალავს, მანამდეც ვიდრე პოლიტიკაში ასე აქტიურად შემოხვიდოდით და არც მას შემდეგ. წარმატებებს გისურვებთ გულწრფელად თქვენს და თქვენს პოლიტიკურ ძალასაც და გემშვიდობებით.